კონეკო არიათის წყლის რეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს საკმაოდ მაღალი ტემპით. მოდის მაგისტრალური ხაზი მეჯინის წყლიდან რეზერვუარამდე, რომელიც კონეოში არის განთავსებული და შემდეგ გრძელდება ეს მაგისტრალური ხაზი ლამის სარფის საზღვრამდე. ჯამში ეს არის 30 კილომეტრიანი ქსელი თავისი შიდა დაქსელების გათვალისწინებით და ეხლა ჩვენ მიყოფებით ობიექტზე, სადაც მიმდინარეობს 2000 კუბური მეტრი ტევადობის წყლის რეზერვუარის მშენებლობა. ეს რეზერვუარი განთავსებული არის 40 მეტრი ზღვის დონიდან სიმაღლეზე და იგი ექსპლუატაციაში შესვლის შემდგომ უზრუნველყოფს დაახლოებით 1000-მდე აბონენტის თვითდინებით 24-საათიანი რეჟიმით წყლის წყალმომარაგებაში ჩართვას. მე ვფიქრობ, რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი პროექტი, რომელიც ნელ-ნელა ეტაპობრივად სრულად დაფარავს მთელ გონიოკვარიას და გადაელახება პრობლემა უწყვეტი წყლით მომარაგების. სამუშაოების დასრულების შემდგომ ბათუმის წყალი განახორციელებს მოსახლეობის ინდივიდუალურ დაერთებას ახალ ქსელზე და ეს იქნება ძალიან კარგი საქმე, რადგანაც აღნიშნულ ტერიტორიაზე მოსახლეობას გააჩნია წყლის პრობლემები, ძირითადად იყენებენ ჭაბურღილებით გრუნტის წყლებს და ამ რეზერვუარის ექსპლუატაციაში შესვლის შემდგომ მომარაგდება მასზე დაერთებული მოსახლეობა ევროსტანდარტებისა და საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად გაწმენდილი სასმელი წყლით.